საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მსოფლიო საჭადრაკო ფედერაციის პრეზიდენტს უმას პინძლა. შეხვედრა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი და მინისტრის პირველი მოადგილე ზურაბ აზმაიფარაშვილი დაესწრნენ. მხარეებმა საქართველოში ჭადრაკის განვითარების პერსპექტივებზე იმსჯელეს. შეხვედრის დასასრულს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მსოფლიო საჭადრაკო ფედერაციის პრეზიდენტთან ჭადრაკიც ითამაშა. Შეხვედრაზე რამდენიმე საკითხი განვიხილეთ. Პირველ რიგში ის, რომ თბილისმა უნდა დაიბრუნოს ჭადრაკის მსოფლიო დედაქალაქის სტატუსი. Აქ ჭადრაკის თამაშის ძალიან დიდი ტრადიციაა, რაც არ უნდა დაიკარგოს. შესაძლებელია, რომ 2016 წელს თბილისი ინტელექტუალური დედაქალაქი გახდეს, რადგან სწორედ აქ ვაპირებთ ყველანაირი ინტელექტუალური სახეობის ტურნირის ჩატარებას. 2018 წლისთვის კი თბილისის, როგორც მსოფლიო ოლიმპიადის მასპინძელი ქალაქის წარდგენაც იგეგმება.